2026 წლის პირველი ნახევარი ამბასადორი აილენდ ბათუმის პროექტისთვის არაერთი მნიშვნელოვანი მოვლენით იყო გაჯერებული. პროექტის მასშტაბი მნიშვნელოვნად გაიზარდა და ზღვის მიმართულებით დამატებით 200 მეტრით წაიწია წინ. ამ დროისთვის მისი ჯამური მაჩვენებელი 500 მეტრს აღწევს. აღნიშნული პერიოდის განმავლობაში ამბასადორი აილენდ ბათუმის გუნდმა საკუთარი ხედვა საერთაშორისო აუდიტორიას გააცნო და როგორც პროექტის, ასევე საქართველოს საინვესტიციო პოტენციალი უძრავი ქონების და ინვესტირების წამყვან პლატფორმებზე წარადგინა. კანში გამართულ მიპიმ 2026-ზე პროექტის რეალური პოტენციალი უძრავი ქონების სექტორის გლობალურ ლიდერებსა და გადაწყვეტილების მიმღებ პირებს წარედგინა. მონაკოს იახტ-კლუბში გამართულ MIIF 2026-ზე ამბასადორი აილენდ ბათუმმა საერთაშორისო ინვესტორებთან პირდაპირი დიალოგი ევროპის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ პლატფორმაზე წარმართა. უშუალოდ კუნძულზე კიდევ ერთ უმნიშვნელოვანეს ღონისძიებას ვუმასპინძლეთ. გაიმართა პირველი თაუერის საძირკველში სიმბოლური კაფსულის ჩადების ცერემონია, რომელშიც მონაწილეობას მაღალი რანგის სამთავრობო დელეგაცია იღებდა. პირველი თაუერის სამშენებლო მოედანზე სამუშაოები ყოველდღიურად პროგრესირებს. ნაგებობის კონსტრუქციული ნაწილი სიმაღლეში ყოველდღიურად იზრდება, ხოლო საძირკვლის მოწყობის სამუშაოები მაღალი ტექნიკური სიზუსტით მიმდინარეობს. სამომავლოდ, პროექტი ემზადება X ბლოკების წარმოების დასაწყებად, რაც ნაპირსამაგრე ჯებირების მოსაწყობად არის განკუთვნილი. წინასწარ განსაზღვრული გეგმის შესაბამისად, ამბასადორი აილენდ ბათუმი აგრძელებს ზრდასა და განვითარებას, როგორც საქართველოს ყველაზე ინოვაციური პროექტი და ახალი ლოკაცია გლობალურ საინვესტიციო რუკაზე. ამბასადორი აილენდ ბათუმი. ვაფართოებთ საზღვრებს.